30-30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება, რა შედეგი დასრულდა შეხვედრა იუსტიციის სამინისტროში ინტერპარტიული ჯგუფის წევრებსა და უმრავლესობას შორის. გიორგი ახვლედიანი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ბატონო გიორგი, პრემიერ-მინისტრის მიერ შექმნილი სამუშაო ჯგუფის და ინტერპარტიული ჯგუფის წევრებს შორის შეხვედრაზე მიღწეულია თუ არა შეთანხმება, საინტერესოა, თქვენ საკუთარი მოთხოვნები წარდგენილი ჰქონდა და ხელისუფლების პასუხსელოდით. საინტერესოა, რა პასუხები მიიღეთ, ვიდრე მიპასუხებდი. აქვე გეტყვით, რომ რამდენიმე წუთის წინ პირდაპირ ეთერში გიგა ბუკია ჩაგვერთო, რომელმაც განაცხადა, რომ ხუთპუნქტიანი შეთავაზების უდიდესი ნაწილი, 4 პუნქტი, თითქმის გათვალისწინებულია. სამწუხაროდ ეს არ არის ზუსტი ინფორმაცია და სამწუხაროდ ძალიან შორს არის სიმართლისგან და რეალობისაგან. და ძალიან სამწუხაროა, რომ ასეთი არასწორი ინფორმაციის ტირაჟირებით ცდილობს ხელისუფლება, ამ შემთხვევაში უმრავლესობა, გარკვეულწილად გამოძვრეს ამ სიტუაციიდან. სიტუაციიდან, რომელსაც ერთუშოლუნად ჰქვია ძალიან კონკრეტული სახელი. ხელისუფლებამ, ქართულმა ოცნებამ, უმრავლესობის წარმომადგენლებმა გადაწყვიტეს, რომ არავითარი საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება არ დაუშვან. იმიტომ რომ ყველას კარგად გესმის, ჩვენს პოლიტიკოსებსაც, თქვენს ჟურნალისტებს შესანიშნავად გესმით და საზოგადოებამაც ძალიან კარგად გაიგო ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში, რომ საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება, ეს არის საარჩევნო სისტემის ცვლილება. იმიტომ რომ ყველაფრის თავი და თავი, ეს არის ერთმანდატიანი მაჟორიტარული ოლქების ოლქებში არსებული მანკიერება და უსამართლობა. ბატონო გიორგი, 5 პუნქტიდან 4 პუნქტი არის თუ არა გათვალისწინებული? არ არის არც 4 პუნქტი გათვალისწინებული, თუმცა ეს 4 პუნქტი რომ წყופיლიყო გათვალისწინებული, მე მაგ 4 პუნქტსაც შევეხები, რომ წყופיლიყო გათვალისწინებული საარჩევნო სისტემის ცვლილების გარეშე გარემოს გაუმჯობესებაზე ვერ ვისაუბრებთ. ამიტომ ჩვენი პოზიცია, როგორც ინტერპარტიული ჯგუფის, ისე კონკრეტულად ჩემი პარტიის სახელი ჩემი ძლია თქვა, დემოკრატიულ მოძრაობას არაერთხელ დაუფიქსირებია, რომ გარემოს შეცვლა უკეთესობისაგან შეუძლია სისტემის ცვლილებას და ჩვენ ამის შემდეგ შეგვიძლია ვისაუბროთ კოდექსში არსებული საკითხების გადაწყვეტაზე. მაგრამ არ შევცვალოთ ჩავხსნათ საარჩევნო სისტემას ალაპარაკო თემებიდან და ვისაუბროთ მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ როგორც ხელისუფლება მამას დაარქვა შაბათს, ზოგიერთი პატარა პარტიისათვის შეღავათების მიცემაზე, ну, ყველას კარგად გესმის, რომ ეს არ არის საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება. პირველი თემა, პირველი საკითხი ხელისუფლებამ ჩახსნა. არა და პირველ შეხვედრაზე, როდესაც ეს გამართა, როდესაც მე თქვენი სტუმარი ვიყავი შეხვედრის შემდეგ რამდენიმე წუთში, მაშინ იყო საუბარი, რომ არც ერთ ამ საკითხზე, არც ერთ ხუთ პუნქტზე, არც საარჩევნო სისტემაზე და არც ასე შემდეგ კოდექსის საკითხებზე თემა არ არის დახურული. ხელისუფლებამ ზათ არის განიხილოს მითუმეტეს, რომ ჩვენ საარჩევნო სისტემის რამდენიმე ვერსია, რამდენიმე ვარიანტი შევთავაზეთ ხელისუფლებას და ვერავინ გვეტყოდა, რომ ულტიმატუმების ენით ვსაუბრობთ. და იქო იყო საუბარი, ვისაუბრებთ სისტემაზე, შევთანხმდებით კონკრეტულად დღეს არსებულის გაუმჯობესებაზე, მაშინ ჩვენ შევთანხმდებით ყველა სხვა საკითხებს. ხელისუფლებამ კი აი რა მოიტანა ამ ხუთი პუნქტიდან. მან ჩახსნა სისტემა, ჩახსნა საარჩევნო ადმინისტრაციის საკითხი, სადაც არაფერი არ გადაწყდება. პრაქტიკულად ჩახსნა იმ პერსპექტივა ყველანაირად ბარიერის დაწევის და შემოგთავაზა კვალიფიციური სუბიექტისათვის გადასალახი ბარიერის დაწევა 2%-ამდე. ეს ერთი სხვი, რა თქმა უნდა, არ არის უმნიშვნელო თემა, ეს არის კონკრეტული საკითხი, რომელიც გაუმჯობესებს რამდენიმე მცირე პროცენტიანი პოლიტიკური პარტიის მდგომარეობას, მაგრამ ჩვენ ხო შეგვიძლია ერთმნიშვნელოვნად შევთანხმდეთ ყველანი და ამას გასაკუთრებული, ასე ვთქვათ, ლოგიკა არ სჭირდება, რომ ეს არ არის საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება. ერთი კონკრეტული, ან ხუთი პარტიის, ან თუნდაც 10 პარტიის მდგომარეობის გაუმჯობესება წინა საარჩევნოდ გარემოს გაუმჯობესება არ არის. ჩვენ გარემოს გაუმჯობესება შეიძლება უწოდოთ მხოლოდ, როდესაც სამართლიან საარჩევნო სისტემას შემოვიღებ და გარემოს რეალურად სამართლიანს გავაკეთებ. ბატონო გიორგი, თქვენ საარჩევნო სისტემისა და საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესის შეცვლა და პოლიტიკური სუბიექტების თანაბარი სარეკლამო დროის უზრუნველყოფაც მოითხოვეთ, ამ საკითხებზე თუ გაქვთ კონკრეტული პასუხები? დიახ, სწორედ ამაზეა საუბარი, რომ ეს ხუთი პუნქტი იყო. ჩვენი ხუთი პუნქტი იყო საარჩევნო სისტემა პირველი, მეორე საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესის ცვლილება, მესამე იყო ბარიერის დაწევა, მეოთხე იყო ამ შემთხვევაში კონკრეტული კონკურენტული გარემოსათვის პარტიების მდგომარეობის გაუმჯობესება და მეხუთე პუნქტი იყო საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესის შეცვლა და პოლიტიკური სუბიექტების თანაბარი სარეკლამო დროით უზრუნველყოფა. აი ამ საკითხებთან დაკავშირებით უკვე აქვთ კონკრეტული პასუხები? კი, მე ეს
ისმის, რომ ხელისუფლებას მეტი არაფერზე საუბარი არ უნდა, მაგრამ ეს არ არის არჩევნო გარემოს გაუმჯობესება. მესმის, რომ ბუკიასაც უმრავლესობის წარმომადგენლებსაც ფაქტის ხელმძღვანელებსაც მეტი არაფერზე არ უნდა საუბარი, გარდა იმისა, რომ აი ჩვენ შემოგთავაზეთ პატარა პარტიების მდგომარეობის გაუმჯობესება. გესმის, რომ შემოგთავაზეთ პატარა პარტიებისათვის მდგომარეობის გაუმჯობესება, მაგრამ ჩვენი პასუხი არის ძალიან გასაგები და ძალიან არგუმენტირებული. ეს არ არის სისტემის. გიგაბუკი აცხადებს, ჩართვისას ასევე განაცხადა, რომ ინტერპარტიულ ჯგუფში 100-ზე სხვადასხვაობა იყო და გაიყო პოზიციები. რამდენად შეესაბამება? მე აი ამ მიმართულებითაც ხედავ ხელისუფლების ცდელობას, უსუსულ ცდელობას, სიტუაცია გადააგოროს და გამოძრეს ამ ვითარებიდან. არა და ეს ასე არ არის. ინტერპარტიულ ჯგუფში მინდა გითხრათ, ჩვენ გადაწყვეტილებებს ვიღებთ კონსენსუსით, განსაკუთრებულ შემთხვევაში კონსენსუს მინუს 1 შეიძლება დავუშვათ, მაგრამ დღეს მინდა გითხრათ, რაც მე კონსულტაციები მქონია და რაც მე საუბარი მქონია ჩემს კოლეგებთან, არც ერთი პოლიტიკური პარტია საარჩევნო სისტემის ცვლილების გარეშე არ არის მზად ივაჭროს, ისაუბროს ხელისუფლების აი ამ შემოთავაზებულ აღებმიცემობის პროცესზე, რომ მოდით ახლა მე თქვენ საარჩევნო წარმომადგენლებს მოგცემთ და მოდით ახლა დამიჭირეთ მხარი და თქვით, რომ საარჩევნო თემებზე კონსენსუს მივაღწიეთ. ესე ახლო მხედველური დამოკიდებულების მქონე ხელისუფლება საქართველოში არ ვიცი. ან როდის ყოფილა, ან როდის იქნება ძნელი სათქველია. Ну, ძალიან მარტივი მისახვედრი არის, ძალიან მარტივი, რომ ისეთი რამეც კი ვერ მოიფიქრეს შემოსათავაზებლად, რომ ელემენტალურად ინტერესი გაგუებულიყო რეალური. საუბარი მხოლოდ იმაზე, რომ ამ შემთხვევაში პატარა პარტიებს ინტერესი გაუჩინოთ და რაღაცა შეღავათი მივცეთ, როგორ შეიძლება ჩაითვალოს და საზოგადოებას მერე ეს ყველაფერი ეუწყოს, რომ არის საარჩევნო გარემო. ინტერპარტიული ჯგუფი ბარიერი 3%-ამდე შემცირებას ითხოვს, რაზეც ნაწილობრივ უკვე ისაუბრეთ, ხელისუფლებამ ბარიერის 5%-ამდე დაწევაზე მზადყოფნა გამოთქვა. ფიქრობთ, რომ 4% მაგალი ბარიერი. ვერ გამოთქვა, ვერ გამოთქვა, ვერანაირი თანხმობა. სურვილი კი გვაქვს. არა, სურვილი კი გვაქვს, მაგრამ იცით როგორი ვითარე, არა, გეტყვით. სურვილი კი გვაქვს, მაგრამ საკონსტიტუციო ცვლილებას ვეღარ მოვასწრებთო და ამ თემაზე თუ რაიმე სურვილი ქართული ოცნების მხრიდან არსებობდა, ორი წელიწადია საუბრობს ინტერპარტიული ჯგუფის საარჩევნო გარემოზე, რომ უნდა შეიცვალოს დიალოგის წარმოების აუცილებლობაზე და შეიძლება ორი წლის წინა ძალიან ბევრი საკითხის მოგვარება. ერთი წლის წინა შეიძლებოდა, ნახევარი წლის წინა შეიძლებოდა, მაგრამ როდესაც უკვე საკონსტიტუციო ინიციირებას ვეღარ მოახდენ კანონიდან გამომდინარე არჩევნებამდე 6 თვით ადრე, უბრალოდ სასაცილოა, როდესაც ხელისუფლება გეუბნება, რომ მე კი თანახმა ვარ, მაგრამ რა ვქნათ, ვეღარ ვასწრებთ. აი ამ ვეღარ ვასწრებზე ჩვენ ორი წელია ვლაპარაკობთ, რომ ბოლოს ისინი ამას ითხოვდნენ. კონკრეტულად საარჩევნო ბარიერის დაწევაზე თქვენს, რომ რა ვქნათ, ვეღარ ვასწრებთ, კი გვინდა. აი ესეთი ტყუილებით შეუძლიათ ერთმანეთი გაახალისონ ხოლმე უმრავლესობაში. ბატონო გიორგი, რაც შეეხება დაფინანსებას, პატარა პარტიების ახალისებაზე საუბრობდით, დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ კვალიფიციური სუბიექტების განსაზღვრისთვის ბარიერი 2%-ამდე დაიკლებს და წინა არჩევნების შედეგების გათვალისწინებით 2%-ის მქონე პარტია 100,000 ლარს და ასევე საარჩევნო უბანზე ერთ დაფინანსებულ წევრს მიიღებს. ეს საკითხი განიხილებოდა დღევანდელ შეხვედრაზე. აი, სიმართლე გითხრათ, რა თქმა უნდა, ხელისუფლებ ჩვენ იმისათვის მივედით დღეს შეხვედრაზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ წინა სწარი განცხადებით, ანუ პირველადი ინფორმაცია ჩვენ უკვე გვქონდა ხელისუფლების მხრიდან გაჟღერებული, მაგრამ ოფიციალურად რომ მოგვესმინა, ამისათვის მივედით დღეს, იმიტომ რომ კულტურული ადამიანები ვართ და მიუხედავად იმისა, რომ ვიცოდით უკვე, რომ ხელისუფლება არაფრის შეცვლას არ აპირებდა, მაინც მივედით, რომ მოგვესმინა. ეს საკითხი განიხილებოდა დაბადებით და ჩვენ მოვისმინეთ ხელისუფლების მხრიდან, როგორ გვთავაზობენ, შეთავაზებენ ისინი პატარა პარტიებს. რა თქმა უნდა, ერთმნიშვნელოვნად ეს არის ამ შემთხვევაში ხელისუფლების მხოლოდ და მხოლოდ ვიღაცის მოსყიდვის ცდელობა და ის მოსასყიდის კი არავინ გამოუჩნდა. ყველა უარს აცხადებს ბატონო გიორგი. დარწმუნებული ვარ, მე აბა 13-ე პოლიტიკურ პარტიასთან კონსულტაცია ეხა ვერ მოვასწარი ამ რამდენიმე წუთში, სანამ წამოვედი შეხვედრიდან და თქვენამდე მოვედი. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ აბსოლუტურად ყველა იტყვის, რომ ასეთ ვაჭრობის და აღებამიცემობის პროცესში მონაწილეობას არ მიიღებენ. ბატონო გიორგი, თქვენ უკვე იცით ხელისუფლების პასუხი მოთხოვნებზე, ბუნებრივია, საინტერესო თქვა, რას აპირებთ დათანხმდებით შემოთავაზებულ თამაშის წესებს, თუ შეიძლება ასე ითქვას, თუ შეეცდებით ხელისუფლების პოზიციაში აცვლევინათ?
იცით, ხელისუფლების პოზიციას შევაცვლევინოთ, ეს ასე ვთქვათ, საინტერესო იმედია, მაგრამ ხელისუფლებამ დღეს დაიფიცა და ძალიან ყარად ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული პოზიცია გვითხრა, რომ ისინი პოზიციას არ შეიცვლიან. ამიტომაც ჩვენ ფიქრობთ, რომ ამის მცდელობას აზრი არ აქვს. მით უმეტეს უკვე პრაქტიკულად ყველა პოლიტიკური ორგანიზაცია ნელ-ნელა საარჩევნო რეჟიმში გადადის, ამიტომ ხა იმაზე ზრუნვა, რომ ხელისუფლება, რომელიც აი ესე უტიფრად ერთმნიშვნელოვნად აცხადებს, რომ მე ნაციონალური მოძრაობის მიერ შექმნილი საარჩევნო სისტემა, რომელსაც ვებრძოდი ოპოზიციაში ყოფნის დროს, დღეს მაწყობს და უნდა მოვირგო და ამით უნდა მოვიპოვო მაჟორიტარებით უმრავლესობა, უბრალოდ წყლის ნაყვა და დროის კარგვა არის. ჩვენ უკვე ხვდებით, რომ ხელისუფლებას მოუწევს სწორედ ამ სისტემით დამარცხება. ამ სისტემით დამარცხება ქართული ოცნება და ამ სისტემით წავა ხელისუფლება. როგორი იქნება თქვენი შემდეგი ნაბიჯი? სხვაგვარად მან აღარ დატოვა დემოკრატიული, აი ის იმედი, რომელიც კოალიცია ქართული ოცნების დამფუძნებელს ჰქონდა გაჟღერებული, რომ ის დემოკრატიით ევროპას გააკვირვებდა და გარკვეული ლოგიკი, აი იმედის ნაპერწკალს ეს ხრიდა, დღეს საბოლოოდ აღმოჩნდა, ასე ვთქვათ, გამქრალი. არავითარი ევროპის გაკვირვება აღარ მოხდება, იმიტომ რომ მაჟორიტარული სისტემით, ერთმანდატიანით, რომელიც მიუღებელია მთელი მსოფლიოსათვის, ქართული ოცნება ცდილობს აიღოს უმრავლესობა. გასაგებია, მე მაინტერესებს ამ შემთხვევაში თქვენ წინასაარჩევნო პროცესში ჩაებმებით აქტიურად თუ გეგმავთ საპროტესტო აქციებს. თქვენი შემდეგი ნაბიჯი როგორია? იცით, საარჩევნო პროცესში რა თქმა უნდა ჩავებმებით, წინასაარჩევნო კამპანიას ძალიან აქტიურად დავიწყებთ და არანაირად არ არის გამორიცხული, რომ საპროტესტო აქციები ამ წინასაარჩევნო კამპანიის შემადგენელი ნაწილიც იყოს. თუმცა მე ეხლა არ მინდა მაყურებელმა არასწორად გამიგოს და რაღაცეები დავაანონსო. ან საპროტესტო აქციები, ან манифестаციები, ან კიდევ თუ რა მრავალათასიანი მიტინგები. ეს კონსულტაციების პოლიტიკური რეალობის, საზოგადოებრივი განწყობის, ასე ვთქვათ, რეალობაზეა დამოკიდებული. გამოსარიცხი არაფერი არ არის. თავარია, რომ ამ შემთხვევაში ამის გამო ხელისუფლება ძალიან ძვირფას გადაიხდის და უპირველეს ყოვლისა არჩევნებს. მადლობთ 20-30 შეკითხვებს გიორგი ახვლედიანი პასუხობდა.